დაზღვევა ნამდვილად გვაქვს, სახელმწიფო დაგვაზღვია, ნუ სახელმწიფო დაზღვევა გვაქვს, რომელიც იმედიაში ვიყავით დაზღვეულები, მე როგორც აღმოჩნდა იმედიელი გაკოტრდა და ახლა ალდაგის პრობლემობაში გადავედით. Ну, суара араобас, რა თქმა უნდა, чуди არ არის, დაზღვა რო არის, მაგრამ პაკეტი რო ცოტა სხვანაირი იყოს, რო ცოტა უკეთესი პირობები იყოს, რა თქმა უნდა, აჯობებდა. აკაშვილი რო გამოუშვა, რა დაგმე განა, რომ ეკიპთან მიყალუკას. არა, არ დასულა. ფსმაკნისი არა, ფარატინა პურჩელი. მოდი შეეხლა არბა თქვენო სადაც ჭირდება ეგა. ან ანალიზი რო აიღო ამ ხელა ფული უნდა მიყვან. ეკითან ვერ მიდიხარ, ჯობია მოუკვდეთ ისე ვინ ეკითან ამ ფისა დავა გოგარეში და ვინას ხარ. ან წამალი რომელიებია წამალი სიძირე ფასები ღიშო. მაგრამ არ გამომიყენებია გენაცვალი თავდაცვის სამინისტროს დაზღვევამა. მე ქრის წესით, მაგრამ ვერაფერს ვერ გამომიყენე ჯერჯერო. ცი რა იყო, ერთხელ დამჭირდა, მაგრამ ну, როგორ იყო, იცი? ის რაც მე მჭირდებოდა, არ შედიოდა ვითომ დაზღვევაში. არ მიფიქრია მაგაზე. ესე кай რამეა, ადრე მქონდა ეგრეთი და ავიღებ ბევრი ფული ჩაწერე. მეტიანი ხალი ვარ. და დიდი მადლობელობა ყველასგან, ვინც ეგ დაზღვევა მოგცა. გამომიყენებია. კარგი ხანი აღარ გამიკეთები ხანალი, მაგრამ როცა ვაკეთებ, კარგი. დაზღვევა არ მაქვს, იმიტომ რომ არ აქვს ორგანიზაციას, თუმცა დიდი სურვილი მაქვს რომ კონტესტას ხვევა.